Am goni gashvebis nichi tsalke nichia. Adamenebis chvenkan gashvebaze ulaparakob. 9 klitoris gaghebaze da matvis gzis chvenebaze. Ogond ise gasaghebs rom 900 kit moizri. Ai aghmosavleti, dasavleti, chrdiloeti, samkhreti, airchi etqi. Archevanis micema tavisuplebis siqvarulis stavleba. Tavisuplebis siqvaruli kide mudam dabrunebis garantia mgoni. Vici uznelisia qelas gamogvitsdi. Ar gwinda moviglijot, ar gwinda sqvisi gaxtes. Sakme tsesa. Ჩვენგან წასვლა უპირობოდ მისი სხვისად ქცევა გონია. Თუ ჩვენ შემოხაზულ წრეს გადაცდა, უცხოთ ვაქცევთ ხოლმე და თავს მიტოვებულების გრძელ სიაში ვაყენებთ. Აი გავზარდე, აი ვასწავლე, აი ჩავაცვი, რა შემეშალა? Აი ამ ფოტოზე როგორ მეხვევა, აი რჩევას სულმე მეკითხებოდა, რა შემეშალა? Საკუთარ თავს ვიღნით ხოლმე შიგნიდან, როცა სიმართლის აღიარებაზე თავიდანვე უარი გვაქვს გამოცხადებული. Ჩვენთვის სწორი გზა ერთია. ისინი ჩვენგან არ უნდა მიდიოდნენ, მხოლოდ დროებით უნდა შორდებოდნენ ჩვენს კალთას და მალევე ჩვენი გადახდილი ფულით მიღებული ცოდნით ბრუნდებოდნენ უკან. Ცხდებოდნენ ჩვენს ფეხებთან და გვივლიდნენ. Ცხდებოდნენ ხელის გაწვდენაზე და ახლა მათი შვილების გაზრდას ვიწყებდეთ. Ცხდებოდნენ ახლოს, ისე ახლოს, რომ ვეღარასოდეს მიხვდეთ. Ისინი გაიზარდნენ. Gashoba საკუთარი თავის ხელახლა პოვნაც მგონია. Თითქოს რაღაც მისიაში ასრულებ, გააჩენ და გამოზრდი. Მერე კი ზურგის ქარს გამოიძახებ ჯადოქრული ძალებით და ერთ ახალ ადამიანს მისცემ სამყაროს. Შენ კი იმაზე იწყე ფიქრს, რა დაგრჩა კიდევ შესაქმნელი, დასამთავრებელი, გასაკეთებელი. Შენი თავის დასამარხ პარკურს კი არ იქცევ გარშემო, აბრეშუმის პეპელასავით. Მშვიდად იწყებ შენი გაშვებული ადამიანით გაბედნიერებას და შენი ხელახალი გათავისუფლებით, შენი თავისუფლებით კმობას. Თავარია გაიხსენო, რომ ეს თავისუფლება ერთხელ დაკარგე, როცა ადამიანი გააჩინე. Მე მგონი გაშვება მართლა ნიჭია და კიდევ იმის აღიარება, რომ ის ჩვენი საკუთრება აღარ არის, რომ მას შეუძლია იცხოვროს დედამიწის ნებისმიერ კუთხეში, რომელსაც აირჩევს. Და ჰყავდეს ისეთი ადამიანი გვერდით, როგორსაც აირჩევს. Ჩვენ არ უნდა ვუწესებდეთ, ჩვენ არ უნდა ვამოწმებდეთ, ჩვენ არ უნდა ვაყურადებდეთ მათი ცხოვრება სხვა ადამიანების, რომლებიც უბრალოდ ჩვენგან გავიდნენ, როგორც ძალა, როგორც ენერგია. Გაშვებაზე მე ჩემმა ამბავმა დამაფიქრა, როცა ჩემი ადამიანიც ერთხელ წავიდა. Მეც გავიფიქრე, რომ ხალატი იყო. წასვლა ცოტათი დანაშაულიც. Ბევრი ვიდარდე და ვუყურე ცას, რომელსაც გაჰყვა. Ბევრი ვიფიქრე და თავი დავიიმედო, რომ თუ ვალდებულებებს შევახსენებდი, დაბრუნდებოდა. Მაგრამ ერთ დღეს, იქნებ ერთ ცას შეჩერებულ დღესაც, მივხვდი, რომ ის სხვა გრძეცა და განეცე იყო ბედნიერი. Და მე არ მქონდა არანაირი, არანაირი უფლება მეფიქრა მასზე, როგორც ჩემი, ჩვენი ოჯახის საკუთრებაზე. ის ბედნიერია, მშვიდობიანად ცხოვრობს სხვა ქვეყნის სხვა ქალაქში. ხანდახან მოდის, მერე ვაცილებ, მაგრამ დედაჩემს და მამაჩემს დღემდე ჰგონიათ, რომ რაღაც სადღაც შეეშალათ. მე კი ვარწმუნებ, რომ ერთმანეთი უნდა გავათავისუფლოთ, რადგან იმ დღის შემდეგ, რაც ჩვენ დავტოვეთ მათი სხეულები, ჩვენ გავხდით თავისუფალი ადამიანები. ვცდილობ აუხსნა, რომ არ არსებობს არც ერთი მიზეზი, რაც ადამიანებს ერთმანეთზე ხელოვნურად მიაჯაჭვავს და რომ სამყარო აღარ არის ისეთი დიდი და უკონტაქტო, როგორც ადრე. Მე მათ ჩვენს გათავისუფლებას ვასწავლი და საკუთარი თავისუფლების შეყვარებას და ისეთი სიყვარულის მიღებას, რომელიც ერთი სახლის რამდენიმე ოთახში არ არის გამომწყვდეული. Thank you.